salmabit, kide vertchalt, când urăt curiers, atsaadze, meianuka, kinglazevar. America șerte bolustată bise administrația Ucraina și MRT Abramsis tanke bise piroli partiz gazdanișe sahib ganz xade bise savara udot drez gaketeps. Am tabze sau baria udat erteuze. Opțiunul pirebze dar nu bise agento Associated Press iasă vetzerstrom. Cadet scotile bise mire bise miuhedevat. Scotas scot tehnicuri sakit xe bise mugare bise dar tanke bise adgulze chatanas. Tue bide aștirdeba. Cardam bise ats nobil xtebaram pentagon ma Ucraina și tui sart ileris armoiba futasi procent it gazarda. Paralelurat Germanii smer Ucraina și Leopard 2 tipist tanke bis gadacemis sahab Pushin dris bolos informatsia gavtsela germanuma mediamats. Amasobashi Ukrainashki klav intensiuri sabdzolo mokhmedebia. Rusulma zalebma Yerishini itanes Donetskis okse dazienebulia samokhalako infrastruktura daichra 4 adamiani, mat choris 2 balshi. Rusulma armia dabomba Khersonis okits dazienda samshobia ro skola da poliklinika mshorpis sahab informatsia artseldeba. Kasuli dghegamis ganmalobashi okupantebma Sumis okshi sul 8 sasazgro dasakhleba dabombes. Dadasturda აღმოსავლეთ უკრაინაში ჰუმანიტარული დახმარების ორი ბრიტანელი მოხალისის დაღუპვის შესახებ გავრცელებული ინფორმაცია რა გარემოებაში მოხდა მათი სიკვდილი უცნობია. Rusetis Braldebeps, pasuhub satomuri energiei, sertașori sus, agentos Hamzuaneli, Rafael Grossi, ambopsrom Ucrainii satomuri electrosat gurebze, areneri samhedruachurul barinaheba, Moscova, Makievi, atomuri electrosat gurebze, da sau letis mir, mico de bulia, rakrișe se nahat, gamokane bașikușin, kide erthalda danașau. Rezoluția დამტკიცებულია ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ მაღალი მხარდაჭერით მიიღო რეიკიავიკის სამიტთან დაკავშირებული დოკუმენტი, მათ შორის ცვლილება, რომელიც საქართველოს დელეგაციის მიერ იყო შეთავაზებული. Დოკუმენტში ნათქვამია, რომ დამოუკიდებელი უკრაინის ტერიტორიაზე რუსეთის შეჭრის შემდეგ ევროპის კონტინენტი უპრეცედენტო გამოწვევის წინაშეა და საჭიროა მასზე პასუხის გაცემა. აქვე აღნიშნულია, რომ უკრაინაში ომი იმ სამხედრო აგრესიის გაგრძელებაა, რომელიც რუსეთმა 2008 წელს საქართველოს წინააღმდეგ განახორციელა. Rezoluția 80 dar va deputat ma mhari da ucera. Of course, realizing that we are at the Atmonda imas vatsnobierebt rom chuan vimqopebit barbarosul omshi rats rusets aks ukrainis tinaagmdeg. Ar unda dagvavizqdes rom rusetis agressiuli politika didi khania daqebulia da kartuli sakhmzipo soreda amis mskhverqlia. Chveni territoriebi okupirebulia, amitom es rezolutsia asakhavs arsebuli situatsiis simzimes da aseve chveni kveqnis okupirebul territoriebs. Europa საბჭოს ხდომათა დარბაზში გაკეთებული განცხადებების შემდეგ მიღებული რეზოლუცია ქართულ მედიასთან შეაფასა ირაკლი ჩიქოვანმა. საქართველოს დელეგაციის წარმომადგენელი მნიშვნელოვანს უწოდებს იმ ფაქტს, რომ საერთაშორისო დოკუმენტებში ფიქსირდება ეს გზავნილები, რომელიც ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესს უკავშირდება. ჩიქოვანი კიდევ ერთხელ აღნიშნავს, რომ რუსეთის აგრესიული პოლიტიკის ერთ-ერთი პირველი მსხვერპლი საქართველო იყო. Concentrerebuli im udides gamoțoevaze, romelic dakavshirebulia rusetis agresiul omtan ucrainis cinaamdeg, rusetis agresiuli politica ar daqebula ucrainis cinaamdeg omit, aramet es aris politica romosats is tslebi atsarmoebs da amis ert-erti pirveli mskhverpli iqo sakartvelo da sakartvelos territoriul mkhianobis khelqopa aris gamoțoeva da mnishnolovani problema rogorc evropis sabtsostvis asavet mtlianat evropisatvis. Არჩევნების დაწყებამდე სამი დღით ადრე ნიკა მელიამ გამარჯვების შემთხვევაში პარტიის ხელმძღვანელ პოსტებზე საკუთარი გუნდის წარმომადგენლების დასახელება დაიწყო. ნაცმოძრაობის მოქმედმა თავმჯდომარემ გენერალური მდივნის თანამდებობაზე გიორგი კირთაძე წარადგინა. მელიას ამ ქმედებას მალევე ერთ-ერთი ტელევიზიის ეთერით გამოეხმაურა მისივე კონკურენტი. მიხეილ სააკაშვილი უმძიმეს მდგომარეობაშია და მელია თანამდებობებს ინაწილებს, განაცხადა ლევან ხაბეიშვილმა. Kidev ertma kandidatma Georgi Mumladzem ki partiashi sistemuri tsvlebebis autsileblobaze isaobra da melia ami martulebit umokmedobashi da adanashaula. Gamarjobis shemdeg qvelaze sakmadzo pozitsias partiashi generaluri mdivnis pozitsias daikaveps Georgi Kirtadze maps shesadzleboba potentsiur amorchevlebs khondet archevnebande randomime dgit adre nateli surati tu ragunțan ertat, წარიმართება ბრძოლა ამ ქვეყნის საკეთით დღეოდ. Დარწმუნებული ვარ, რომ გიორგისთან ერთად ის გუნდი, რომელიც დაკომპლექტება გიორგის მიერ უახლოეს პერიოდში იქნება ერთ-ერთი საუკეთესო ადამიანებს არ უნდა ცვლილებები და არ იბძვიან ხელისუფლების შესაძლებლად ისინი იმ ჭაობს ქნიან რა ჭაობშიც ახლა არის ნაციონალური მოძრაობა და ეს შექმნა ნიკა მელიამ თავის უძრაობით. Პარტიაში უნდა მოხდეს
sistemul urtuleba, răz şemdeşnici. Să vedem ale vii să tundă ibrizolos, real durat urtuleba bistuiş. Își ni gulz pe latunda, dăc în aur din partea şii, da, își halcă unde aici martorul management. Și halo își ni vin şegube bule bine, opoziţia asta, verat nu bine, tau strols, unde bruia matim adgili martorul management şii arares. Sibin Zuraz da sasulobis gamopenad miichnevs natsionalur mozdrobashi mdinare moulenebs martvali partia. Kartlotsnebashi ambobenn rom partia dashlis pirasaa da nebismieri kandidatis gamarjobis shemtkhovashits ki nats mozdrobashi shida rqevebi gardauvalia. Ის რაზეც ადრეულ არაუდის დონეზე ვსაუბრობდით, პრაქტიკულად ფაქტების სახით დადასტურდა ყველაფერი, ყველა ეს გარემოება, თუ რა სიბინძურესთან გვაქვს საქმე, როდესაც ვეხებით ნაციონალ და ვაფასებთ ნაციონალური მოძრაობის ცალკეულ წევრთა, ან ზოგადად ამ პარტიის ნამოქმედებს და ასე შემდეგ. აი ეს არის ზუსტად ის არსენალი მთელი ინსტრუმენტებისა, რომელიც აქვს ნაციონალურ მოძრაობას თავის მარაგში და შესაბამისად, რომელსაც იყენებს ყოველ ფეხის ნაბიჯზე, იქნება ეს ხელისუფლების წინააღმდეგ თუ ერთმანეთის წინააღმდეგ ბრძოლაში. Ერთმანეთის სასრულების გადმოფენით არიან დაკავებული. Ეს საბოლოო ჯამში, მე ვფიქრობ, მაინც დასრულდება იმით, რომ ნაციონალური მოძრაობა დაიყოფა, დაიხლიჩება, დასუსტება. Არა აქვს ამას მნიშვნელობა, როც დარჩეს რომელიმე მხარე არჩევნების შედეგის მიუხედავად, პარტიის შიგნით, ეს კიდევ უფრო დიდ დაძაბულობას და კიდევ უფრო შიდ რყევებს გამოიწვევს პარტიაში. Coronavirusul este datorită stării bizgamului, Mihail Saakashvili este greșit și dacă gămeli s-a samartul procesul, Didi Albatobit gada ideba, s-a samartul colegii este greșit și din nou îmbrisa cum este episodul ze unde am știut. Procedurul a cum este armoiba, dați uis mхари sunt câte bule pe biseda video masalis gamuclea uis etapze. Zme bicacule bistuis ardgenili bralis gansahelulat dres kidev ertkhel sheikribeba sasamartlo protsesi amjeradats dazaralebulebis gamokitqvis formaze unda isaobron. Შეგახსენებთ, სერგო ქურთიაშვილი და გიორგი კაჭკაჭიშვილი ქვეყანაში არ იმყოფებიან. ადვოკატები ამტკიცებენ, რომ ბრალდების მხარე მისნი სასამართლო პროცესს მიზანმიმართულად მოარიდა. დაზარალებულების გამოკითხვის შემდეგ ბრალდების მხარის იმტკიცებულებების გამოკვლევა დასრულდება და საკუთარი პოზიციის გაცნობას დაცვა დაიწყებს. დაკავებულ ძმებს სარაყეშვილის ქუჩაზე სერგო ქურთიაშვილზე მომხდარ თავდასხმასა და ჯგუფურად მკვლელობის მცდელობაში ადანაშაულებენ. Ხუთი დღე საგარეჯოს სისხლიანი ღამიდან 24 წლის გიორგი კიკნაძის გადასარჩენად ჯეო ჰოსპიტალში სამედიცინო პერსონალი ამ დრომდე იბრძვის. მიუხედავად იმისა, რომ ექიმები დადები დინამიკაზე ამახვილებენ ყურადღებას, ამბობენ, რომ იყენებული დაზიანებებიდან გამომდინარე გართულების რისკი მაღალი რჩება. რაც შეეხება სხვა დაჭრილებს, დიდი ალბათობით კლინიკას დღეს კიდევ ერთი დაშავებული დატოვებს და მკურნალობას სახლში განაგრძობს. Შეება კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტში მისი ზოგადი მდგომარეობა, რა თქმა უნდა, მიხედებული ჭრილობებიდან გამომდინარე არის ძიმე, გრძელდება შესაბამისი მკურნალობა, ამ ეტაპისთვის ცირები დადებითი დინამიკით არის. დღეისათვის იგეგმება კიდევ ერთი ამბოფის გაწერა ამბულატორიულ მკურნალობაზე დამაკმაყოფილებელ მდგომარეობაში. Qalbi uchkhovri piradobis moçmobebis damzadeba gasagebis faktze ori piri daakaves samegreloshi gamozebis informatsiit braldebulebi msurvelebs qalbi dokumentis damzadebistvis 800 euros artmevdnen. Chrekis shedegat amogebulia atobit qalbi pasportebi, aseve kartuli martvis moçmobebis elektronuli versiebi. Dakavebuleb 3-dan 6 tslamde patimroba emukrebat. Გამოძებით ადგინდა, რომ ერთ-ერთი ბრალდებული, რომელსაც გააჩნდა ტურისტული მომსახურების ოფისი, დაინტერესებულ პირებზე შესაბამისი თანხის გადახდის სანაცვლოდ, დანაშაულებრივ ქმედებაში თანამონაწილე პირის მეშვეობით ამზადებდა და ასაღებდა უცხოურ ყალბ პირადობის მოწმობებს. Ბრალდებული პირები მხილებული იქნენ ერთ-ერთ მოქალაქეზე 800 ევროს სანაცვლოდ, უცხო ქვეყნის მოქალაქის ყალბი პირადობის მოწმობის გასაღების ფაქტზე. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად აღმოჩენილი იქნა უცხო ქვეყნების ათეულობით მოქალაქის ყალბი პასპორტების, ასევე ქართული მარკის მოწმობების ელექტრონული ვერსიები. 4 ტონაზე მეტი კოკაინი ამოიღეს კოლუმბიაში. ნარკოტიკულ ნივთიერებას სამართალდამცველებმა ნახევრად წყალქვეშა ნავზე მიაგნეს. ოპერაციაში კოლუმბიის სანაპირო დაცვასთან ერთად საზღვაო ავიაცია და უცხოელი სპეციალისტებიც იყვნენ ჩართული. დაკავებული ეკიპაჟის 4 წევრი. მიმდინარე თვეს კოლუმბიის ფლოტმა სულ 10 ტონამდე კოკაინის ჰიდროქლორიდი ამოიღო.
tornado șerte buștate, fiște chiam tehasi ștaci, sați horobeli, sahlebi, electrogadam, semihazebi, da, hebi de azian. Justonis samhretah musalotit, debare, dear city, și s-a dat asormut datia ta sia damianic horobs, debare obsasebe, chimiuri de naftop, gadama mușaubeli, carhanec, bolo informații, țați armoar de azian ebula. Tahopule, bisan, seriozul, da, și ebule, bise sahe, informația argavțelebul. Cureria Tsadze a mit tasrule bulia, didi madluba, urat rebistuis, mi-a mit hvalam de gemștoabit, ne-a hvaltis. Madluba, nu-cas?